გართულით, რომ სოფლიო რანგის საოპერო მომღერალი ხართ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. გაგიჭირდა პასუხის კონცენტრა. ერთხელ გამიჭირდა, მაგრამ მეორე მხრივ თვლი, რომ მეტროპოლიტენ ოპერა, კოვენტ გარდენი, ლა სკალა, ვენშტაც ოპერა, ეს თეატრები არ დაგიძახებენ. ხა ერთხელ შეიძლება დაგიძახონ, რომ გაიგეს, რომ ვიღაცა კაიხმიანი სოპრანო აღმოცენდა, მაგრამ მეორეთ, მესამეთ, მეოთხეთ ეს თეატრები მithumetes 10 და 20 წლის განმავლობაში სისტემატურად არ დაგიძახებენ თუ არ გვთვლიან სოფლიო რანგის მომღერლად. ეს დამკვიდრებულიც არის.